ძალაუფლების ბინზური თამაშები მხარდაჭერა ივერი მელაშულსა და ნატალია ილიჩოვას პროკურატურასთან საქართველოს აზერბაიჯანის საზღვრის საქმეზე დაკავებული კომისიის ყოფილი წევრების მხარდამჭერი აქცია გაიმართა. საგამოძიებო უწყების გადაწყვეტილება ოპოზიციის ლიდერებმა და სამოქალაქო აქტივისტებმა გააპროტესტეს. ამბობენ, რომ ხელისუფლებამ პოლიტიკური ანგარიშ სწორებისთვის კიდევ ერთხელ გაწირა ორი უდანაშაულო ადამიანი. Ამ რაღაც ახალი პოლიტიკური სცენარი დადგა და ამ სცენარში ამ ადამიანების ადგილი არის ციხეში. არ შეიძლება ადამიანების ბედით ასეთი თამაში, არ შეიძლება ძალაუფლების თამაშის ასპარეზად გადააქციო ეს ქვეყანა. ადამიანის ღირსება და უფლებები არის მთავარი, უნდა იყოს მთავარი და იმ ქვეყანაში, სადაც ადამიანი მთავარი ღირებულება კი არ არის, არამედ არის ვიღაცის ძალაუფლების მასა. ეს ქვეყანა არ არის არც თავისუფალი, არც დემოკრატიული და არც ადგას სამართლებრივ განვითარების გზას. აბსოლუტურად ცხადია, რომ ეს არის წინასაარჩევნო ბინზური თამაში და ჩემთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ვის ინტერესს ემსახურება, ვინ მოიგებს აქედან, ვინ წააგებს. დაუშვებელია, არც ერთი სკამი, არც ერთი პოლიტიკური პროცესი, არც ერთი არჩევნები არ ღირს ადამიანების ჯანმრთელობად და დღეს რეალურად ეს ადამიანების შეურაცხყოფილების სახელმწიფოს მხრიდან მართლაც არიან ჯანმრთელობის საფრთხის ქვეშ. აქ ასევე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ არის კონკრეტულად რუსეთის ინტერესი. რუსეთი მიზან მიმართულად ავრცელებს ტყუილებს დავით გარეჯისთან დაკავშირებით, თითქოს რაღაცა მიწების გადაცემა მოხდა, თითქოს რაღაც ჩვენი ტერიტორიის ოკუპირება მოხდა. ყოველთვის, როდესაც საქართველოს პროკურატურა ასე სწრაფად ახდენს ბრალის წარდგენას, ჩნდება ლოგიკური კითხვები, რადგან თუნდაც შეგახსენებ ვიაკერზაიას საქმეს, როდესაც მათ მხოლოდ სამი თვის შემდეგ დაიწყეს ამ საქმის გამოძიება. რეალურად ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ ხას უსვამს იმ ფაქტს, რომ საქართველოს პროკურატურა ატარებს პოლიტიკურ დაკვეთებს და ეს ორგანო მთლიანად ემსახურება ერთი ადამიანის ინტერესებს. ხელისუფლების ოპონენტები თვლიან, რომ საქართველოს ისტორიულად კუთვნილი ტერიტორიების შესაძლო დაკარგვის საქმე პოლიტიკურად მოტივირებულია. ამბობენ, რომ საქმის უკან ბიძინა ივანიშვილი დგას, რომლის მიზანიც წინასაარჩევნოდ ქულების დაწერა და ოპონენტებისთვის ღალატის დაბრალება. ქართული ოცნების ოპონენტები საქმეზე გამოძიების დაწყების დღიდან ამბობენ, რომ პროკურატურა გარეჯის თემას მიხელ სააკაშვილის საწინააღმდეგოდ იყენებს. ბიძინა ივანიშვილს და მის ხელისუფლებას არაფრად მიაჩნია ადამიანის ცხოვრება. მათ შორის ხანდაზმული და ღვაწ მოსილი ექსპერტის ცხოვრება, რომელიც ჩვენ ნახეთ, რომ დღეს გახდა ფაქტიურად სამართლებრივი დევნის მსხვერპლი, ერთადერთი მოტივაციით და ეს მოტივაცია ცხადია, არის პოლიტიკური. რეალური ამოცანა, რაც აქვს დღეს ხელისუფლებას, არის, რომ დაკავებულმა ადამიანებმა მისცენ ჩვენება წინა ხელისუფლების წარმომადგენლების წინააღმდეგ და წინასაარჩევნოდ კიდევ ერთხელ აი სიკვდილის გარდაცვალების ფაზაში მყოფმა პოლიტიკურმა რეჟიმმა ბიძინა ივანიშვილის შეეცადოს, რომ საზოგადოება კიდევ ერთხელ მოატყუოს რაღაცა მოგონილი ზღაპრებით წინა ხელისუფლების მიერ ჩადენილი სავარაუდო დანაშაულის შესახებ. ეს დაკავება არის აგონიაში მყოფი ხელისუფლების ქმედება, რომელმაც ახლა წინასაარჩევნოდ რაღაც საქმე მოიგონა და ჰგონია, რომ საზოგადოებას თვალში ნაცარ შეაყრეს და წარმოაჩენს, რომ წინა ხელისუფლებამ რაღაც მოღალატეობრივი ქმედება ჩაიდინა. სრული აბსურდია ეს. თაიდოთ შინაარსიც კი არა აქვს ამ საქმეს, ნუ ვითომ რაღაცა რუკის დამალვის გამო შესაძლებელი არის თურმე ადამიანი დაიჭირო და მე ალბათ ახლა შეეცდებია, რომ გავიდნენ წინა ხელისუფლების მაღალჩინოსნები. საბეჭდება იქნება, რომ ეს არის წინასაარჩევნოდ ხელისუფლების მიერ წამოწყებული თემა, მაგრამ ერთადერთი რაც უნდა უთხრათ ხელისუფლებას, რომ არ შეიძლება ასეთი მნიშვნელოვანი თემებით მოახდინოთ манипуляება, იმიტომ რომ ეს გაცილებით უფრო დიდი რისკის მატარებელია სახელმწიფოებრივად, ვიდრე ერთი კონკრეტული არჩევნების დროს ერთი ორი ხმით მეტის აღება. მოიგონეს ახლა დადგეს შოუ და უნდათ რომ ყველა მისაუბროთ აი ამ აბსურდზე, რომელსაც ახლა ჩვენ გვიყვებია. მე მათ მოთხოვე საზოგადოებრივი კომისიის შექმნა. ჩართონ ამაში დამოუკიდებელი ექსპერტები. ამას თავს არიდებენ. უნდათ რომ ცალკარაში ითამაშონ ისევ და ისევ. არ გაუვათ. 8 წელი გასაკეთებდა ქართული ოცნება. დღეს გაახსენდა არჩევნებამდე ერთი თვით ადრე, 25 დღით ადრე, აზერბაიჯანთან საზღვრების დელიმიტაციის საკითხი და რა დროს მაგაზე ლაპარაკია. ეხა რომ ვაცალოთ, რომ დამთავრდეს კონფლიქტი სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ყარაბახთან დაკავშირებით და მერე დავიწყოთ ამ თემაზე ერთი თვის ან ორი თვის მერე ლაპარაკი, არ შეიძლება? უგუნურები, უცოდინარები, მავნებლები არიან ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები, ვერ ხვდებიან რას ნიშნავს დღეს ამაზე ლაპარაკის დაწყება მეზობელ სახელმწიფოსთან მიმართებაში, რომელიც ომშია
ეხა ჩართული. საქართველოს აზერბაიჯანის დელიმიტაცია დემარკაციის კომისიის ყოფილი თავმჯდომარის ივერი მელაშვილის მხარდამჭერი პოსტი გამოაქვეყნა ცოტა ხნის წინ დანიის სამეფოში საქართველოს ელჩმაც. გიგიგიგიაძე წერს, რომ წარდგენილი ბრალდება აბსურდული და საღ აზრს მოკლებულია. იმეც ვიტოვებ, რომ ეს დაწყებული გამოძიება ყველა არსებულ კითხვას ამომწურავ პასუხს გასცემს და სრულიად უდანაშაულო. თავის ქვეყანაზე შეყვარებული ადამიანი მალე გათავისუფლდება, წერს ფეისბუქში გიგიგიგიაძე. ოპოზიციის ბრალდებებს სრულად უარყოფს და საქმეში პოლიტიკური მოტივების არსებობას გამორიცხავს ქართული ოცნება. მართველ პარტიაში ამბობენ, რომ გამოძიების ერთადერთი ინტერესი დავით გარეჯზე მიმდინარე მოლაპარაკებების პროცესში საქართველოსთვის ისტორიული სიმართლის დადგენა. ქართული ოცნების შეფასებით ამ თემაზე პოლიტიკური სპეკულაციები გაუმართლებელია. ხაზგასმით აღნიშნავთ, რომ ამ საკითხზე გამოძიება კონკრეტული მოხელეების, თანამდებობის პირების წინააღმდეგ მიმდინარეობს და ეს მხოლოდ საქართველოს შიდა სახელმწიფოებრივი საქმეა. ყოველგვარი პროვოკაციის თავიდან ასაცილებლად, განსაკუთრებით ჩვენი ოპონენტების გასაგონად ვიმეორებ, ეს არის საქართველოს შიდა საქმე და პრინციპულად დაუშვებელია ამ თემის პოლიტიზირება, მით უმეტეს საქართველო-აზერბაიჯანის შორის ურთიერთობების დამაზიანებელ კონტექსტში განხილვა. შესაბამისად, ნებისმიერი ასეთი მცდელობა მხოლოდ მათი ავტორების რეალური ანტისახელმწიფოებრივი მიზნების ლუსტრაცია იქნება და საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯად იქნება შეფასებული. ჩვენ, რა თქმა უნდა, მოლაპარაკების დროს აზერბაიჯანელ კოლეგებს გაუზიარეთ ის ახლად აღმოჩენილი გარემოებები, ახალი კარტოგრაფიული მასალები, რუქები, ასევე საექსპერტო დასკვნები და შესაბამისი განმარტებებიც მივეცით მათ, რომ ეს არის, რა თქმა უნდა, ის, რომ ჩვენი პოზიციები გადაიხედავთ და არანაირად არ იქნება, არ უნდა იყოს ახმული, რომ ჩვენ მათ მიმართ რაიმე პრეტენზია გვაქვს. ყოველგვარი სპეკულაციები, პოლიტიკური სპეკულაციები, რომ თითქოს ეს დააზიანებს საქართველო-აზერბაიჯანის ურთიერთობებს, ის, რასაც ჩვენ ოპონენტების მხრიდან ვისმენთ, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური მანიპულაციები. საკითხი, რომელსაც ჩვენ ვიხილავთ, მე ვერანაირად ვერ დავუკავშირებ არჩევნებს, იმიტომ რომ ქვეყანაში არჩევნები შეიძლება კი არა ბევრჯერ ტარდება, მაგრამ როცა ჩვენ საუბრობთ სახელმწიფო ინტერესებზე, აქ სახელმწიფოს ინტერესები დგას დღისდღეობით და ყოველთვის და ყოველ დღე. საქართველო-აზერბაიჯანის საზღვრის საქმეზე დაწყებული გამოძიების შეფასებისას საკმაოდ კრიტიკული იყო პატრიოტთა ალიანსის ლიდერი ირმა ინაშვილი, ამბობს, რომ სააგაშვილმა საქართველოს ტერიტორიები გაყიდა. ძალიან კარგია, მეტი უნდა დააკავონ. ჩვენ წლების მანძილზე ვსაუბრობთ იმაზე, რომ სააგაშვილის პერიოდში მოხდა დავით გარეჯის დათმობა და გაყიდვა. საქართველომ და აზერბაიჯანმა უნდა შეინარჩუნონ კეთილმეზობლური ურთიერთობა, მაგრამ დავით გარეჯი გაყიდა სააკაშვილმა და ამაზე უნდა დაიწყოს ფართომასშტაბიანი გამოკითხვა. ორი კი არა, შეიძლება 22 კაცი გახდეს დასაკითხი და დასაჭერი.